მთავარი პროკურატურის სამმართველოს პროკურორის ნათია სამგულაშვილის მომგონებად დაკმაყოფილდეს. ბრალდებულ ივანე მერაბიშვილს აპატიმონიზირების საქართველოს დაპატიმრება. Patimrobaში მყოფ ვანო მერაბიშვილს საქალაქო სასამართლომ 26 მაისის საქმეზე წინასწარი პატიმრობა შეუფარდა. მოსამართლე აღკვეთი ღონისძიების შეფარდების თაობაზე დაახლოებით 1 საათის განმავლობაში მსჯელობდა და პროკურატურის შუამდგომლობა დააკმაყოფილა. მეორე წინასწარი პატიმრობის ვადისათვლა კი დღეიდან დაიწყო. Დაცვის მხარე ითხოვდა, რომ მერაბიშვილს არც ერთი სახის ღონისძიება არ შეფარდებოდა, რადგან ის უკვე პატიმრობაშია. Სხდომაზე პროკურორები აცხადებდნენ, რომ იმ შემთხვევაში, თუ ვანო მერაბიშვილს წინასწარი პატიმრობა არ შეეფარდებოდა, შესაძლოა მას 26 მაისის საქმისმოწმეებზე ზემოქმედება მოეხდინა ან მინიჭებული დიპლომატიური პასპორტით საზღვარი ადვილად გადაეკვეთა. თუმცა დაცვის მხარის თქმით, პროკურორის არგუმენტები უსაფუძლოა, რადგან მერაბიშვილს წინასწარი პატიმრობა დასაქმების პროგრამაზე ქუთაისის საქალაქო სასამართლომ უკვე შეუფარდა. 26 მაისს ქალაქ თბილისში, რუსთავის გამზებზე უნდა გამართულიყო საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილი აღლუმი, საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრმა ივანე მერაბიშვილმა გასცა ბრძანება მიტინგის ვადის გასვლის შემდეგ მომიტინგეთა მასობრივი დაკავებისა და ამ მიზნით რუსთაველის გამზირიდან გასასვლელი ქუჩების წინასწარ ჩაკეტვის შესახებ. ასევე გასცა ბრძანება ძალის გამოყენების გაფრთხილების შემდეგ მომიტინგეთათვის საჭირო დროის მიცემის გარეშე მიტინგის დაუყოვნებლივ შეწყვეტისა და მონაწილეთა დაშლის თაობაზე. მერაბიშვილისთვის წინასწარი პატიმრობის მეორედ შეფარდებას მისი ადვოკატები 48 საათის განმავლობაში სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრებენ. მათი თქმით, სასამართლოს გადაწყვეტილება უსაფუძვლო იყო. კლიანად ფაქტობრივი და ფორმალური გარემოებები საერთოდ არ არსებობდა სისხლის სამართლის საქმეში. მითუმეტეს მაშინ, როდესაც ბატონ მერაბიშვილი უკვე იმყოფება წინასწარ პატიმრობაში, მას ქუთაისის საქალაქო სასამართლომ ერთხელ უკვე შეუფარდა აღკვეთი ღონისძიების სახით დაპატიმრება, რაც ქუთაისის სააპელაციო სასამართლომ დატოვა ძალაში. შესაბამისად, საერთოდ არ არსებობდა ის გარემოება, რომ დღესაც გამოეყენებინა ამ შემთხვევაში დაპატიმრება. ის მის შეკითხვა, მაშინ რატო ვერ უზრუნველყოფდა იმ აღკვეთი ღონისძიების სახე, რომელიც იყო პატიმრობა გამოძიების ინტერესებს, რომ ამაზე მეტი არ მოუთხოვია პროკურატურას დღევანდელ სასამართლოს დომაზე და მაინც იქნებოდა პატიმრობაში და მაინც დარჩა პატიმრობაში. ამაში სხვაობა და ახალი არაფერი არ მომხდარა. აი, ეს არის ის დასაბუთება პროკურატურის და ამას როგორ დაასაბუთებს სასამართლო და რა მიანიშნებს განჩინებაში, ძალიან საინტერესო იქნება, რომელსაც ალბათ ხვალე გავეცნობთ რა. სასამართლო პროცესზე სიტყვით თავად ვანო მერაბიშვილიც გამოვიდა. ნაციონალური მოძრაობის გენერალური მდივნის თქმით, ქვეყანაში უსამართლობაა. კოალიცია ქართული ოცნების მმართველობის პერიოდი კი ისტორიაში ჩამქრალი ოცნების ეპოქის სახელით შევა. მერაბიშვილმა კიდევ ერთხელ განაცხადა, რომ ბრალდების მხარის მტკიცება, თითქოს მას ლევან მაისურაძის სახელზე გაცემული პასპორტიც აქვს, აბსურდულია. გავა ძალიან მალე გავაძრო. ისტორია ჩატარდება დღევანდელი ეპოქა ივანიშვილის ეპოქა. რა თქმა უნდა, ყველა ვიცით, რომ ეს ეპოქა საქართველოს შევა როგორც ერთ-ერთი უიმრავი ნაწილი ჩვენ ისტორიისა. ეს იქნება გამქრალი ოცნებების ეპოქა. რამოდენიმე უიმრავი ფაქტი დამახსოვრდება ხალხს. გადაწყვეტა, მე ძალიან მიხარია, რომ დიდი უმრავლესობა ჩვენი რიგითი პარტიის წევრების და საშუალო რანგის პარტიის წევრებისა არიან თავისუფლები. მე მათ მინდა მოუწოდოთ თემკისისაკე, ძალიან მალე ქართველი ხალხი მიხვდება, რომ შეუძლებელია ასეთ ფორმის გაგრძელება. ჩვენ ვიპირისპირდება არა რუსული, მარტო რუსული ტანკი, არა მარტო კანონიერი ქურდები, არა მარტო კრიმინალები, არა მარტო კორუმპირებული ადამიანები და ის რომ დღევანდელ ხელისუფლებაში გაბატონებული კორუფცია, ამაზე მეტყველებს თუნდაც ის ბოლო ფაქტები, რომლებიც სხვადასხვა სამეფო ტრანსპორტ უწყებებში გამოჩნდა. ძალიან სიმბოლურია, რომ ჩვენ ვიპირისპირდება რუსი ოლიგარქი, რომელსაც უნდა საქართველოს ყიდვა. ივანიშვილს არ გააჩნია საკმარი სიფული იყიდოს საქართველოს. Процес მერაბიშვილის ოჯახის წევრების გარდა თბილისის მერი და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. გიგი უგულავას თქმით, გამოძიება არ ინტერესდება, საიდან გაჩნდა 2011 წლის 26 მაის მიტინგზე მოლოტოვის კოქტეილები. მისივე თქმით, მერაბიშვილი ბიძინა ივანიშვილის პირადი პატიმარია. სახეზე გვაქვს ჩეულებრივი სელექციური მარცვაჯულება და თავისთავად ცხადია, რომ მერაბიშვილი არის ივანიშვილის პირადი პატიმარი და ძალიან ცუდ ტენდენციას
ძალიან მავნე ტენდენციას ამკვიდრებს ეს მთავრობა, რაც სამწუხაროდ ძალიან ცუდ შედეგებს გამოიწვევს ქვეყნისთვის. Აქ არ არის საუბარი კონკრეტულ ადამიანებზე, აქ საუბარია მხოლოდ და მხოლოდ იმაზე, რომ ჩვენ საბოლოო ჯამში სამწუხაროდ ამ მთავრობის მანქანებით ქვეყანა მიყვავს ძალიან დიდ პრობლემების წინაშე. ჭირდება ერთ-ერთი რაც გვაკლია, ეს არის მეორე ვანო მერაბიშვილი, რომ ორი ერთად იჯდეს ციხეში, ხო? იმიტომ რომ ერთ და იგივე პერიოდს ეღება სასამართლოს გადაწყვეტილება, მართლა აბსურდთან გვაქვს უკვე საქმე. Და რა ვიცი, შევხედავთ პროცესს რა. ზოგადად ეს სალსახად არის, რა თქმა უნდა, პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ მიმართული ეს ყველაფერი და მე დარწმუნებული ვარ, რომ ის თუნდაც სიტყვა, რომელიც ვანო მერაბიშვილმა თქვა, თუნდაც ნებისმიერი ჩვენგანის მიდგომა ქვეყნის საქმისადმი, ჩვენ მაინც არ გაგვაჩერებს, ჩვენ ამ ქვეყანას არავის არ დავანგრევებთ არც ერთ შემთხვევაში. სასამართლოს გადაწყვეტილებას უსამართლო უწოდა მერაბიშვილის მეუღლე თაკო სალაყაიამ. მისი თქმით, ყოფილი პრემიერი უდანაშაულოა. სასამართლოს გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, უსამართლო იყო. ჩვენ გვჯერა მისი უდანაშაულობის და გვჯერა, რომ სიმართლე აუცილებლად გაიმარჯვებს. პროკურატურა მერაბიშვილისათვის ბრალის დამძიმების შესახებ განცხადება 28 მაისს გააკეთა. შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრი ბრალდებულად 2011 წლის 26 მაისს დამამძიმებელ გარემოებებში სამსახურეობრივი უფლებამოსილებას გადამეტებისათვის ცნეს. დანაშაული 5-დან 8 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. Საქმეზე წინა სასამართლოს ხდომა 10 ივლისს ჩაინიშნა.